ეს არის ახალი ბრენდი საქართველოში, რომლის ოფიციალური წარმომადგენელიც პარადისი ჯგუფი არის და შესაძლებელია როგორც სპორტული, ასევე ყოველდღიური სტილისა და საკალათბურთო კოლექციების, ფეხსაცმელების, ასისტმელებისა და აქსესუარების შეძენა. რით არის განსხვავებული და გამორჩეული ეს ბრენდი სხვა სპორტული მაღაზიებისგან და რა ტიპის აქციებსა და ფასდაკლებებს თავაზობენ მომხმარებელს? მარიამ ადამია მოგვიყვება სიუჟეტში. სპორტი ქმნის სივრცეს, სადაც არ არსებობს საზღვრები და ლიმიტი, სადაც შესაძლებლობები შეუზღუდავია და ყველას შეუძლია თამაში. არ აქვს მნიშვნელობა სქესს, ასაკს ან თუნდაც მიზეზს, თუმცა მნიშვნელობა ამ შემთხვევაში კომფორტსა და ხარისხს ნამდვილად ენიჭება. ამიტომაც აუცილებელია სპორტული ტანსაცმელი და ფეხსაცმელი, რომლებიც გაამარტივებს ვარჯიშის პროცესს და მეტად სასიამოვნოსაც გახდის მას. არჩევანში კი ბრენდი პიკი დაგეხმარებათ, რომელსაც სჯერა, რომ ყველას შეუძლია იყოს სპორტის მოთამაშე. არ აქვს მნიშვნელობა ამას, ის პროფესიონალურ დონეზე აკეთებს, ერთობა თუ უბრალოდ ალბათ ჯანმრთელობისთვის ვარჯიშობს. და სჯერა, რომ სპორტის საშუალებით ჩვენი ცხოვრების შეცვლა შესაძლებელია. ხოლო იმისათვის, რომ ვარჯიში ყველასათვის ხელმისაწვდომი იყოს, პიკმა მიმზიდველი და დახვეწილი სპორტული ტანსაცმლის ახალი კოლექცია წარმოადგინა, სადაც მთავარი აქცენტი მაღალ ხარისხზე და დაბალ ფასებზეა გაკეთებული. პარადისი ჯგუფი უკვე მრავალი წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. ის აერთიანებს არაერთ სპორტულ ბრენდს, მათ შორის New Balance, Emporio Armani's, E7 სპორტულ ხაზს, ახლა დავამატეთ ფილა და სწორედ სულ ახლახანს კი გავხსენით ახალი სპორტული ბრენდის პიკის მაღაზია, სადაც ახლა ვიმყოფებით ჩვენ. პიკის საქართველოში შემოყვანა არ იყო მარტივი გადაწყვეტილება და მარტივი პროცესი. ჩვენ ვაკვირდებოდით მომხმარებლის მოთხოვნებს. Мы ухтит, რომ ძალიან ბევრს საქართველოში უნდა რომ ჩაიცვას მაღალი ხარისხის სპორტული ტანსაცმელი თუ ფეხსაცმელი, მაგრამ გარკვეული ფინანსური მიზეზების გამო თავს იკავებს ორიგინალი ბრენდის შეძენისგან. სწორედ ამიტომ ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად გვეპასუხა მომხმარებლის მოთხოვნებისთვის. შესაბამისად, თუ გსურთ რომ გეცვათ მაღალი ხარისხის პროდუქცია, აღარ არის საჭირო რომ გადაიხადოთ იმაზე მეტი, ვიდრე თქვენ გაქვთ გათვალისწინებული და მოხვიდეთ ჩვენს მაღაზიაში და ერთი სპორტული ფეხსაცმლის ფასად შეიძინოთ სრული ჩაცმულობა. პიკი ეს არის ახალი ბრენდი ქართულ ბაზარზე, რომლის ოფიციალური წარმომადგენელი პარადისი ჯგუფია და გარდა სპორტული სტილისა მომხმარებლებს ყოველდღიურ და საკალათბურთო კოლექციის ფეხსაცმელებს, ტანსაცმელებსა და აქსესუარებს თავაზობს. როგორც წესი, სპორტში დიდი ოცნებების ახდენა მცირე წარმოდგენებით იწყება და მათი სწორად განვითარების შემთხვევაში საბოლოოდ სერიოზულ წარმატებად იქცევა ხოლმე. ამ პროცესებში კი არანაკლებ როლს თამაშობს სწორად შერჩეული ფეხსაცმელი და ტანსაცმელი, რომელიც მომხმარებელს მაქსიმალურ კომფორტს უნდა უქმნიდეს. სწორედ ამ სტანდარტების გათვალისწინებით შექმნილ კოლექციას ფთავაზობს მაღაზია პიკი. მრავალფეროვანი პროდუქცია, დახვეწილი დიზაინი და ხელმისაწვდომი ფასები კი მას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. იგი არის FIBA-ს ოფიციალური პარტნიორი. იგი ასპონსორებს არაერთ NBA-ს, არაერთ მოთამაშეებს, ისეთებს როგორიც არის ტონი პარკერი, დვაით ჰოვარდი და სხვა. სწორედ ჩვენს მაღაზიაში შეგეძლებათ ამ კალათბურთელების შექმნილი ხაზიდან კოლექციების შეძენა. შეგეძლებათ შეიძინოთ კალათბურთის ისეთ ფეხსაცმელები, რომლებიც ყველა იმ ტექნოლოგიით არის შექმნილი, რაც როგორც პროფესიონალ, ასევე მოყვარულ კალათბურთელს სჭირდება. და რაც თავარია, ეს ყველაფერი ძალიან ხელმისაწვდომ ფასად. და ჩვენ შეგვიძლია მაგალითისთვის თქვათ, რომ 110 ლარიდან შეგიძლიათ ჩვენთან სპორტული ფეხსაცმელების შეძენა და 39 ლარიდან მაისურების, რაც არც თუ ისეთი ცუდი შეთავაზება არის. დღესდღეობით მაღაზია პიკში აქცია მოქმედებს, რომელიც ყოველ მეორე შენაძენზე 50%-იან ფასდაკლებას გულისხმობს და ეს სრულ კოლექციაზე ვრცელდება. გარდა ამისა, 20%-იანი ფასდაკლებაა გაზაფხულის კოლექციაზეც. შედეგად კი აქ გაცილებით მეტი თანხის დაზოგვის შანსი გაქვს, ვიდრე ნებისმიერ სხვა სპორტულ მაღაზიაში, რაც პიკის კიდევ ერთი დამატებითი უპირატესობაა.